საქართველოს ფოლკლორის ეროვნული ფესტივალის გურიის რეგიონის შესარჩევი ტური გაიმართა. ღონისძიება ოზურგეთში დრამატულ თეატრში შედგა. მანამდე მსგავსი ტური ჩატარდა საქართველოს სხვა რეგიონებში. ვიყოვებით პოლიფონიის სამშობლოში და სხვადასხვაშორის რომ ერთი ათი წლის უკან რომ მეგონა მე რომ საერთოდ აღარ იქნება მე დღეს ისეთი მარგალიტები მოისმინეთ. ისეთი სიმღერები მოიშვენეთ, ისეთი შესრულებლები და გუნდები, რომ აი ხალისიანად მიდიარ ახედან და იმედიანად მიდიარ, რომ არ დაეკარგება ეს მსოფლიოს საუნჯე. დღეს არის დიდი დღე ქართული კულტურისთვის, ქართული ფოლკლორისთვის. გურიაში ჩატარდა ფოლკლორის ეროვნული ფესტივალი. ორი წლის წინ მოვისმინე მე ანსამბლები და შედარება არ არის. შედარება არ არის, არის საოცარი წინსვლა, თუ ესე გაგრძელდება, ჩვენი ფოლკლორი უფრო და უფრო გაძლიერდება და ჩვენი სიმღერა განსაკუთრებულად.